სიცოცხლის ფესტივალი ამ სახელწოდების ღონისძიება გაიმართა სპორტის სასახლეში ბერი ანდრიას სახელობის საქველმოქმედო ფონდის ორგანიზებით და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით. ფესტივალი, რომელიც უკვე მე-11-ედ იმართება, ბავშვთა კიბოს წინააღმდეგ ბრძოლას და საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. ჩატარდა მხიარული სტარტების სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენლებმა შვილებთან ერთად გუნდურ შეჯიბრებაში მიიღეს მონაწილეობა. მიზანია ქველმოქმედების ხელშეწყობა. დღეს ჩატარდა ბავშვთა და სასკოლო სპორტის ეროვნული ფედერაციის ორგანიზებით და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით შესანიშნავი საქველმოქმედო ღონისძიება, რომელიც ბერი ანდრიას სახელობის საქველმოქმედო ფონდის მიერ არის ორგანიზებული. ძალიან ბევრი ბავშვი მონაწილეობდა მხიარულ სტარტებში და შემდგომში სპორტის სამინისტრო ყოველთვის მხარს დაუჭერს ისეთ საქველმოქმედო ღონისძიებებს, რომელიც ხელს უწყობს ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაციას და სპორტის განვითარებას. დღეს ძალიან მხიარული და ენერგიული დღე გქონდა. ჩემი შვილებიც კი, მორჩენილი შვილობილებიც ასპარეზობდნენ. მადლობა მინდა გადავხადო ამ ულამაზესი დღესასწაულისთვის, მართლა დღესასწაულად გვიქციეს დღევანდელი შეჯიბრი. სპორტის სამინისტროს ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, ძალიან დიდი მადლობა ასევე საქართველოს ბავშვთა და სკოლის სპორტის ფედერაციას, ასევე ძალიან დიდი მადლობა საქართველოს მხიარული სტარტების ფედერაციას, აი ამ სამივე ორგანიზაციის და სპორტის სამინისტროს ერთობლიობამ შექმნა დღევანდელი ლამაზი დღე.